سخد ارتي ديبلو ويرا ميغي رات مين دا ديبلومي اسه كيتخه چن چن سوپلز دا ديدا چمس كساريس چن مو ديدا ششولو سانا مومغلسا دامتارو چن ديدا شولوبا اريكنبا ارا اسه ميجاودا دا ماغان تاسو چميوا مي سان مو با ديدا چمي دا نانو راو نانو راو دا ماما چما او ديبلومو كا سار دا گاقولاگو بيجيگو چم لاسيدو دا ارا كوميدمي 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 جان داباس წავიდოდი ქალაქში სასწავლებლად, მაგრამ ნანი გაათხოვეს მამამისზე ეგრე. თან სასიძოს მოძებნილი იყოს. სამეცნიერო ვეტერინარი. აბაჰაი! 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 ეს კიდევ ერთი დიპლომიანი ექიმია. ისიც ჩემი კონკურენტია. ფსიქიატრულ პრაქტიკაზე ოცნებობს. მაგრამ სადიპა ვიგის ახლა, სად? თი შემომხედეთ, როგორ გძინავთ, ხომ არაფერი არ გელანდებათ, ჰა? ჰო? ეს კი ჩვენი გენიოსია. მასაც ჩემს დავიძეზარებს სწავლა. ამაგიერად ხტომაში ვარ პირველი და ჭიდაობაშიც. თუ მესაჭიგებარებათ მოგზანდით და მეჭიდავით. ეს ჩვენი ახალი ზოოტექნიკოსია. თქვენ უბზანდებით? ეს კი ჩვენ ვართ, პროექტის ავტორები, მე და თუთანა. ფილმის რეჟისორი კი ანი კადუა. კოლმეურნეობის თავმჯდომარე ვარ. მე ამ სურათში ბევრს არაფერს ვაკეთებ, მაგრამ ეს ცოდნა ფილმის ავტორებს მოგეცით. კოლმეურნეობის თავმჯდომარეს უსაქმურად ვინ გააჩერებს? ახლა მოდი დავიწყოთ. ბიჭო! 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 საი ჩვილებო? ბიჭიკო სახლშია? ბიჭიკო ძინავს ახლა. ძინავს ხო? არა, არ ძინავს. მე ჩადინებს. გათინებული არ იყო ძინებს რომ ჩაუშდა. ხომ იცით, იურიდი უზეაბარებს. ჩაიძე მისმადინად მეწამოვა. წადი თქვენ შულებო და მე დაგეწევით. ბიჭიკო. ბიჭიკო, ადექი ბიჭო, მთელი ქვეყანა ფერზია უკვე. ადექი ბიჭო. თუ მთელი ქვეყანა ფერზია, ესეთი კაცი დამაწვის, რა მოხდა ამის და? დამოხდა და შენი არ გადარჩენა მოხდა შენი. ადექი ბიჭო, იმეცადინე. მაგის აზრი უნდა ვზედიკო. საგამოსთა კომისიას გადავრე, ნამდვილად გადავრე. შენ ჩემ. დამანები თავი. დამანები შენ უსიცხვილო შენ. მე ჩაიზე მე ვდივარ, სახლიდან ფეხი არ გაალია. იმეცადინე იცოდე. მოგა! ამო ხოლ! დაუშაო. აი! საბლის პირველგოს გავმა? გა! საბლის პირველგოს გავმა? გა! მოდი შენ. გურტი გინდა თუ კარი? გურტი. შენ კარი. საი ძღავ! გამარჯობათ გოგოებო. გამარჯობათ. რატომ ბიჭიკო არ წამოვიდა სამუშაოზე? შენ რომ გამოგიშვა? მეცადინეობს ალბათ, ეხუმრები ბეჩაი იურიდიულზე მოხვედრას. შენ ვინ გეკითხება ვინ სად მოხვდება? შენი ბრალია, ხელსაბარებ.
ქალაქში წასვლას აბრალებ და მეცადინებ და მეცადინებ კი არა ძინავს ალბათ მაგუკატრებს. ან ძინავს, ან გურს თამაშობს, ან რა. იცი ვარ და ვიცი მე ვიქე მოვიყვან ქასავო ძმა ბიჭები მხარს მიდამენ მომყვებიან თანავო ერთი გოგო შემიყვარდა ზემორაჩის ფასავო დიდი ფანდუს ჩამოკარი გავაგონებ ხმასავო ბევრი ძები მომიარე ლამაზი და მოქარგული მერე ხობეს გადავხედე თვალწინ მიდგას დახატული დედამისმა შემომდივა შეხედვაც არ გაბედო შენის თანა უსაქმური ვის ჭირდება საბედო ამიცუნა მიხრავარი ჩემშულს არ გამოადგება უსაქმური მომღერალი ერთი ძმა კაცი დავგარგე გადასულა ხულშია შავი ზაღალი მიუქსია მადლა ხუკამ გუჩია გოგო გოგო დახატულო წამომწევი ჩემთან სახშინა ადრევად ნუ მომკლავდა წამომაწემ ჩემ ზალაში დროა უკვე გავიპარო სანამ შემოგვიდეს კარი შენი ყავი ჩემი ცოლი მე ვიქნები შენი ხმარი ჰე ჩემ საყვალე ლალის დიპლომი არ ამაზე ხუნდო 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 ალა როტო ჩემ ალა რაგენი ვერა ასე შევრჩი უდიპლომოს ასიძო ვარდინს გავიდები! გაგიზნე! ნამდვილად გაგიზნე!